შემოგვიერთდა საზოგადოებრივ კოლეჯის სპექტრის ხელმძღვანელი მათე ტაკიძე. დილომშვიდობის საპატიო მათე. დილომშვიდობის. მადლობა გიხდით თქვენს ტელემაყურებელს. დიდი მადლობა. მადლობა გიხდით ასევე გადაცემაში მონაწილეობისათვის. ჩვენ საინტერესო თემაზე ვსაუბრობთ. ძალიან ეს არის პროფესიული განათლება. მასზე მოთხოვნა და შემდეგ უკვე დასაქმება, რაც ყოველთვის ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი. ძალიან მარტივა დავსვამ პირველ შეკითხვას, კიდევ ერთხელ ავუხსნათ ჩვენს ტელემაყურებელს, რას ნიშნავს პროფესიული განათლება, რას მოიცავს ეს. უპირველესად კიდევ ერთხელ მადლობა საპატრიარქოს ტელევიზიას დაინტერესებისთვის ამ კონკრეტული ფაქტით, იმიტომ რომ ეს არის უმნიშვნელოვანესი მიმართულება. დღეს ჩვენ გვაქვს ესეთი სოციალური სიტუაცია, როდესაც ადამიანები ეძებენ სამსახურს, ხო? პროფესიული განათლება ის მთელი ხიბლი მდგომარეობს იმაში, რომ ეს არის სწავლა კეთებაზე დაფუძნებული, როდესაც ადამიანი სწავლობს და პრაქტიკულად ესევე ითვისებს ყველა იმ უნდა, რომელიც ჭირდება. ეს არის მოკლევადიანი და გრძელვადიანი სწავლებები, როდესაც ძალიან მოკლე პერიოდში ადამიანს შეუძლია გახდეს პროფესიონალი, მიიღოს უნარები და ძალიან წარმატებულად დასაქმდეს. შესაბამისად, თუ ჩვენ ავიღებთ და გავყოფთ ორ ნაწილად, ანუ პრეისტორია, როგორი იყო სამწუხარო ჩვენი წარსული ისტორია, დაფუძნებულია იმაზე, რომ ადამიანთა მენტალობაში კიდევ დარჩენილი არის ის ეპოქა, როდესაც პროფესიული განათლება არ ითვლებოდა პრესტიჟულად, ეგრეთ წოდებულ პრესტიჟულ მიმართულებად და სამწუხაროდ ეს რაღაც გარკვეული, ესე ვთქვათ, ქვედა დინებები, რომელიც თავის დროზე იყო საქართველოში, სამწუხაროდ დღესაც და რეალობაში გრძელდება, თუმცა შეიცვალა ძალიან ბევრი რამ. ანუ პირველი ის, რომ შეიქმნა აბსოლუტურად განსხვავებული მიმართულებები, ეს არის როგორც პროფესიული სტანდარტები და პროგრამები, გარდა ამისა ინფრასტრუქტურულ ნაწილში და მთელ გეოგრაფიულ დაფარვა საქართველოში არ არის უბანი, ქალაქი, დაბა, სადაც უკვე პროფესიული განათლების ხელმისაწვდომობა არ იყოს გამარტივებული. და გარდა ამისა კიდევ არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ პროფესიული განათლება ქვეყანაში გახლავთ აბსოლუტურად უფასო, ანუ ნებისმიერ მოქალაქეს, რომელსაც სურვილი აქვს მიიღოს განათლება პროფესიული მიმართულებით, მას არც და არაფერი არ აქვს გადასახადი, იმიტომ რომ ამ გადასახადებს ვიხდით ყველა ჩვენთანგან, ვინც არის დასაქმებულები, და მე მინდა მივმართო ყველა იმ ადამიანს, ვისაც სურვილი აქვს გახდეს პროფესიონალი, მიიღოს გარკვეული უნარები და მას კონდეს საშუალება იმისა, რომ გახდეს ის ადამიანი, რომელიც იქნება კონკურენტუნარიანი ბაზარზე, შეუძლია მიმართოს ნებისმიერ პროფესიულ კოლეჯს ქვეყანაში და მიიღოს თავისი გემონების მიმართულებით ის პროფესია, რომელიც მას ჭირდება და რომელიც შინაგანად მასთან ძალიან ახლოს დგომი არის. მე გეტყვით, რომ ბოლო პერიოდის განმავლობაში იყო ძალიან სერიოზული ახალი რეფორმები და მე მინდა მოსახლეობას მივაწოდოთ ქვენის მეშვეობით ეს ინფორმაციები. პირველი, პროფესიულ განათლებაში იყო მრავალი მიმართულების ეგრეთ წოდებული ჩიხები, რომელიც 2020 წელს საქართველოს პარლამენტის მიღებულმა კანონმა პროფესიული განათლების შესახებ რეალურად ამოავსო ეს პრობლემები და გეტყვით რა მიმართულებები გახლავთ. პირველი, საბაზო განათლებიდან თქვენ მოგეხსენებათ, რომ ბავშვები, რომლებიც საბაზო განათლების შემდგომ დაუებდნენ სკოლას, მათ არ ქონდათ უკვე საშუალება იმისა, რომ საშუალო განათლების ატესტატი მიიღოთ და დაემთავრებინათ საშუალო განათლება და შესაბამისად გაეგრძელებინათ სწავლა უმაღლეს სასწავლებელში. დღეს რეფორმის მიმართულების თანახმად უკვე არის ესეთი ახალი და ძალიან მნიშვნელოვანი რეფორმა. მე მინდა უთხრა განსაკუთრებით მიუმართო მშობლებს, მიუმართო ყველა სკოლას, მიუმართო საბაზო განათლების კურსდამთავრებულებს, რომ პროფესიულ განათლებაში დღეს არის ინტეგრირებული სწავლება. რას ნიშნავს ეს? ინტეგრირებული სწავლების პროცესში საბაზო განათლების კურსდამთავრებულს შეუძლია ჩააბაროს პროფესიულ კოლეჯში მისთვის სასურველ პროფესიაზე, პარალელურში კოლეჯშივე ისწავლოს როგორც პროფესია, ისევე საშუალო განათლების ის საგნები, რომელიც მისთვის საჭიროა, და ის ამთავრებს პროფესიულ კოლეჯს, ისღებულობს პროფესიას, ის ხდება კვალიფიციური და მოთხოვნადი კადრი ბაზარზე და გარდა ამისა ისღებულობს საშუალო განათლების ატესტატს. ანუ თუ მას შემდეგ სურვილი დაიბადება, რომ გააგრძელოს სწავლა აკადემიური განათლების მიმართულებით, რატომაც არა, მას ამის სრული შესაძლებლობა აქვს, თუ არა და ის დასაქმდება და შესაბამისად მას ექნება ძალიან კარგი და წარმატებული კარიერა, იმიტომ რომ პროფესიული განათლების მიმართულებით მინდა გითხრათ, რომ მოთხოვნილება ბაზარზე იზრდება განსაკუთრებით, დამსაქმებელთა მხრიდან იზრდება და სადღაც ყველაზე მცირე და დაბალი მაჩვენებელი დასაქმების არის 65% და ზევით პროფესიულ განათლებაში. მეორე თემა, რომელიც ამ რეფორმის შედეგად განხორციელდა, ეს გახლავთ არმიიდან გადაავადება
ესე ვქოთ, ერთი პროფესიული მიმართულების კურსდამთავრებულებისთვის, თუ მოქალაქეს უსრულდება 18 წელი, მას შეუძლია დაამთავროს პროფესიული კოლეჯის რომელიმე სპეციალობა, ეს იქნება ერთწლიანი ან დაახლოებით ორწლიანი და ამ შემთხვევაში მას არმიიდან გათავისუფლებენ, გამომდინარე კიდევ რომ ეს იყოს უწყვეტობის რეჟიმი, მას არ ჰქონდეს წყვეტა სწავლების პროცესში და შესაბამისად არ დაკარგოს მოტივაცია. ესე ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემა იყო და ესეც აღმოფხვრელი გახლავთ. გარდა ამისა, ჩვენ დავიწყეთ ისეთი მიმართულებით რეფორმები, როგორც არის საგნობრივი სწავლებიდან გადავედით მოდულარული განათლების სისტემაზე, ჩვენ ჩავერთეთ უკვე ისეთი განათლების სისტემაში, როგორც არის დუალური განათლება, ეს არის გერმანული მოდელი და ჯერჯერობით მსოფლიოში ერთ-ერთი საუკეთესო მოდელი არის, როდესაც სტუდენტი მთელი სწავლების პროცესის 50% ატარებს კოლეჯში, ხოლო 50% ატარებს რომელიმე ბიზნესის სივრცეში და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, ეს არის სწავლა კეთებით, რომელზეც შემიძლია თქვა, რომ როგორც გერმანიაში, ესე ევროპის ყველაზე წამყვან ქვეყნებში, სადაც პირველი ეკონომიკა გახლავთ დავშვა და ყველაზე წარმატებული ეკონომიკა მსოფლიოში, ამ ქვეყნებში მიაღწია ამ წარმატებას. იმით რომ პროფესიული განათლება არის ძალიან მაღალ დონეზე. მე მინდა უთხრა მოსახლეობას, ესე წარმატებული ქვეყნები, რომელზე და ჩვენ ხშირად ვბაასობთ, საუბრობთ და ამბობთ, რომ ეს არის ძალიან წარმატებული ქვეყანა, მინდა გითხრათ შემოძვირფასებო, რომ ამ ქვეყანაში მოსახლეობის კურსდამთავრებულების 50-60% პირდაპირ მიდის პროფესიული განათლების მისაღებად და აბა გადავხედოთ ჩვენს დღევანდელ რეალურ სურათს, ჩვენი კურსდამთავრებულების დაახლოებით 65-70% პირდაპირ ჩევს აკადემიურ განათლებას და საბოლოო ჯამში ვღებულობთ იმას სასაზღვრებულოდ. რაც გვაქვს მოცემულობა, რაც არის დღევანდელი რეალობა. შესაბამისად ჩვენ უნდა მივიღოთ სწორი გადაწყვეტილება, როდესაც გვექნება არჩევანი საშუალება. ანუ საით წავიდეთ და როგორ წავიდეთ. ამდენად ჩვენ დავიწყეთ უკვე ძალიან სერიოზული მუშაობა, არამხოლოდ მოსწავლეებთან, არამედ მშობლებთან. ეს არის პროფესიული სასკოლო კლუბების ჩამოყალიბება სხვადასხვა სკოლებში, გარდა ამისა საჯარო შეხვედრები, საჯარო ურთიერთობები, გამოფენები და ინფორმაციის მიტანა. ანუ გამოწვევები და პრობლემები გახლავთ ის, რომ სამწუხაროდ მოსახლეობას აქვს ძალიან ნაკლები ინფორმაცია პროფესიული განათლების შესახებ, ხელმისაწვდომობის შესახებ, რომელზე და ჩვენ ახლა ვსაუბრობთ თქვენს ეთერში. შესაბამისად ჩვენ ვფიქრობთ, რომ თითოეული ჩართულობა მედიის მხრიდან და დღევანდელი ეს გადაცემაც ხელს უწყობს იმას, რომ მათ მივაწოდოთ ზუსტი ინფორმაცია იმ პროფესიული განათლების შესახებ და ხელმისაწვდომობის შესახებ, რომელიც არის მათ რეგიონებში. ჩვენ ახლა ვიყურებს, ხო, ყველა რეგიონი, შეუძლიათ, რომ ნებისმიერ რეგიონში არსებულ კოლეჯში მიიღონ ყოველგვარი პრობლემის გარეშე პროფესიული განათლება. არსებობს ყველგან კარგად მოწყობილი, კარგად აღჭურვილი, ინფრასტრუქტურულად მოწყობილი კოლეჯები, სადაც უკვე გამართული არის სისტემა, გადამზადებულია ტრენერები, მათ აქვთ უამრავი სხვადასხვა ტიპის სემინარები და ტრენინგები მოსმენილი, რათა რაც ერთგვარ გარანტიასაც იძლევა ალბათ შემდგომში დასაქმებისას. რა თქმა უნდა, ეს უნიშნელოვანესია და ყველაზე მნიშვნელოვანი ყოველივე ამაში მდგომარეობს იმაში, რომ ჩვენ შეფასებით ნაწილში, როდესაც ფიქრობთ, რომ როგორ შეიძლება შეფასებით ნაწილში ვიყოთ ძალიან მაღალ დონეზე, ხარისხი გქონდეს ძალიან მაღალი, აქ არის უკვე შემოდის ბიზნესის როლი, იმიტომ რომ თუ ჩვენი ინდიკატორი არ გახდა პროფესიული განათლების მთავარი ინდიკატორი და შემფასებელი არ იქნება ბიზნესი, მაშინ იქნება სირთულეები, გამომდინარე კიდე რომ ბიზნესმა ზუსტად იცის მათ რა ჭირდება და ამიტომ მინდა ესევე უთხრა ტელემაყურებელს და თქვენ, რომ ნებისმიერი პროგრამა, როგორც გრძელვადიანი, ესევე მოკლევადიანი პროგრამები მხოლოდ და მხოლოდ ვალიდაციის გავლის შემდგომ, ბიზნესთან ვალიდაციის გავლის შემდგომ გადის უკვე ავტორიზაციას. ბიზნესი ჩართულია ყველა ამ პროცესში, მათ ზუსტად იციან რა უნარების მქონე ადამიანები ჭირდება და რა უნარების მქონე სპეციალისტები ჭირდება და ანუ როგორ უნდა ფლობდეს, როგორ დონეზე უნდა ფლობდეს, ამდენ უნარს უნდა ფლობდეს ადამიანი, რომელიც ამ თუ იმ ბიზნესში და ამ თუ იმ სპეციალობაში ჩაერთვება. შესაბამისად ჩვენ მუშაობთ ძალიან აქტიურად ბიზნესთან, შემდგომ ამისა უკვე საბოლოო ვალიდაციას გავდივართ, ეს პროგრამა იქნება ძალიან მნიშვნელოვანი და მორგებული ბიზნეს საჭიროებებს და ამის შემდგომ უკვე ხარისხის განვითარების ეროვნულ ცენტრში შესაბამისი პროცედურების შემდგომ გადის ავტორიზაციას, როგორც გრძელვადიანი, ესევე მოკლევადიანი პროგრამები.
ბატონო, ეს არის არაჩვეულებრივი პროექტი, ეს რეფორმები, რომელიც თქვენ ახსენეთ, მაგრამ არის ასევე მენტალური პრობლემა, რომელიც ასევე თქვენ ახსენეთ. ყველას გვაქვს ნანახი ფილმი უდიპლომო სასწაულზე, სადაც არაჩვეულებრივი იუმორისტული სცენა, სადაც დიპლომი მაინც საჭიროა, როდესაც ამბობს კვანტალიანი. რამდენად შეცვლილია ეს დამოკიდებულება? აი, ამ იუმორისტულ სცენაში ძალიან კარგად ჩანს ქართველი კაცის დამოკიდებულება დიპლომისადმი, არა განათლებისადმი, არამედ ხაზი მინდა გავუსვათ დიპლომისადმი. ცნობიერების ამაღლების კუთხით, რა გვჭირდება ჩვენ ჯერ კიდევ იმისთვის, რომ დავინახოთ რეალურად საჭიროება პროფესიული განათლების? Pragmatuli აზროვნება გვჭირდება უპირველესად, ეს უნდა იყოს პრაგმატული აზროვნება თითოეული მოქალაქის მიერ, ამიტომ დიპლომის საჭიროება დღესაც დარჩენილია ჩვენ საზოგადოებაში, იმიტომ რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი სამწუხარო რეალობა, რომ ჩვენ მიმბაძველობით ძალიან ბევრ ამას ვაკეთებთ და ჩვენ გვინდა გავხდეთ, ესე ვთქვათ, ვიღაცის საამებლად და არა საკუთარი პერსონის და საკუთარი კარიერის რეალიზებისთვის, საკუთარი ნიჭის რეალიზებისთვის, არამედ ის, რომ ჩვენ გვინდა რახან სხვა საუბარი, ჩვენს ანალოგიურად გვინდა. ეს რა თქმა უნდა სხვა და ღრმა ფილოსოფია, შეიძლება ამაზე ვილაპარაკოთ დაუსრულებლივ, მაგრამ უბრალოდ როდესაც ხედავ იმ რეალურ სურვილს და მოცემულობას, რომელიც დღეს არის როგორც ჩვენთან, ესევე მსოფლიოში, ჩვენ სწორად უნდა განსაზღვროთ რა გვინდა და რა იქნება ჩვენთვის ყველაზე წარმატებული ხვალინდელი დღე. ალბათ ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც არჩევანის საშუალება დგება, ადამიანმა ძალიან სწორი გადაწყვეტილება მიიღოს და საბოლოო ჯამში არ მოხდეს ისე, როგორც ახლა წესი არის, ძალიან ხშირ შემთხვევაში ადამიანები სწავლობენ ასლეულების განმავლობაში და საბოლოოდ აღმოჩნდება, რომ არც ერთი პროფესია მათი არ არის, მათ არ ეკუთვნის, ეს არ არის მათი გამოწვევა, შესაბამისად უკვე შემდეგ ეძიებენ გზებს, რათა რაღაც ახალი მოიძიონ. მე ამ ახლის მოძიებაში მინდა გითხრათ და ვისარგებლო ამ საშუალებით, რომ ჩვენ მაგალითად ახლა 20 მაისიდან, აი ნებისმიერი თბილისის მაცხოვრებელს და არა მხოლოდ ექნება საშუალება, რომ ჩვენ აცხადებთ რეგისტრაცია 7 პროგრამაზე. ეს იქნება 7 პროგრამა, ეს არის მოკლევადიანი მომზადება, გადამზადების პროგრამები, სადაც დაახლოებით 220 ადამიანზე იქნება გამოცხადებული მიღება და მათ ექნება სრული საშუალება მოვიდნენ, ჩაერთონ და რეგისტრირდნენ. ყოველგვარი პრობლემის გარეშე, ყოველგვარი ზედმეტი ბიუროკრატიის გარეშე, შემდეგ მიიღონ ინფორმაცია, როდის დაიწყება სწავლება და ყოველივე ამ პროგრამის უკან დგას ბიზნესი, რომელიც ელოდება ამ კურსს დამთავრებულებს. გარდა ამისა, ეს არის თბილისის მერიის პროგრამა, ეხლა ვაცხადებთ სახელმწიფო მომზადება გადამზადების სასერტიფიკაციო კურსებს, რომელიც ესეც უმნიშვნელოვანესი და ძალიან დიდი პროგრამა გახლავდა, სადღაც დაახლოებით უკვე 18 პროგრამა გვაქვს ავტორიზებული, 18 მოკლევადიანი მომზადება გადამზადების სახელმწიფო პროგრამა, რომელსაც დავიწყებდი ეტაპობრივად გამოვაცხადებთ, ესე მიიღება სხვადასხვა პროფესიებზე, და მესამე ჯანდაცვის პროგრამა, რომელზეც სადღაც 5 პროგრამაზე ვგეგმავთ, რომ გამოვაცხადოთ მიიღება. ანუ ნებისმიერი გემოვნების მსურველს, რომელსაც უნდა, რომ სამშენებლო ინჟინერის მიმართულებით მიიღოს განათლება, მიიღოს უნარები, ისინი უშუალო სივრცეებში მოხვდებიან, სადაც ბიზნესი არის ჩართული, მათ ექნებათ საშუალება ბიზნესი უშუალოდ დააკვირდეს თითოეულ მათგანს და არა ჩვენი რჩევით და რეკომენდაციით, არამედ თავისივე დაკვირვებით აიყვანონ ისინი სხვადასხვა სამსახურებში და რა თქმა უნდა, სადღაც აგერ ივნისის თვეში უკაცრავად ჩვენ დავიწყებთ გრძელვადიან პროგრამებზე, 19 ავტორიზებულ გრძელვადიან პროგრამებზე სტუდენტთა რეგისტრაციას. ეს არის ერთწლიანი, ორწლიანი პროგრამები, მათ შორის დუალური მიმართულების პროგრამები. ამდენად წარმოგიდგენიათ, რამდენი სივრცე იხსნება იმისთვის, რომ ადამიანს, რომელსაც უნდა საკუთარი თავის რეალიზება მოახდინოს, მას შეუძლია უბრალოდ მიმართოს არა მხოლოდ კოლეჯ სპექტს ამ შემთხვევაში, არამედ თბილისში არის ძალიან კარგი კოლეჯები, ბევრი კოლეჯი და რეგიონებშიც, რა თქმა უნდა, ეხლა შენდება, ეხლა აშენდა რამოდენიმე ახალი კოლეჯი, ძალიან კარგი კოლეჯები და შენდება, მათ შორის სადაც 7 მშენებარე კოლეჯი ეხლა ქვეყანაში. ეს არის სოფლის მეურნეობა, ეს არის ტურიზმი, ეს არის ავტოინჟინერია, ეს არის IT ინჟინერია, სამშენებლო ინჟინერია და ისეთი მიმართულებები, რომელიც დავშვათ დღეს შეიძლება ბაზარზე სასწავლო პროცესებში არ არსებობდეს, მაგრამ ბაზარი ითხოვს ახალ პროფესიებს და რა არის მთელი ხიბლი, რომ ახალი პროფესიების დანერგვა შეიძლება
შესაძლებელი არის ყოველგვარი დაძაბულობის გარეშე. ანუ შეიძლება რომ ბიზნესთან ერთად დაამუშავო პროგრამა, შეიმუშავო ახალი მიმართულებები, გაიარო ვალიდაცია და ავტორიზაცია და შესაბამისად მიიღო სტუდენტები და მსმენელები ამბოთვიმ პროგრამაზე. ამდენად წარმოვიყურეთ, რამდენად ბევრი საშუალება იხსნება უცბად ნებისმიერ იმ ადამიანისთვის, ვისაც ამის სურვილი გააჩინა. მით უმეტეს კიდევ ერთხელ ვამბობ, ყოველივე ამ პროგრამების ვალიდაციაში უშუალოდ ჩართული არ დამსაქმებელი, რომელსაც ჭირდება ეს ადამიანები, ჭირდება მაღალ კვალიფიციური სპეციალისტები, მაღალი უნარების მქონე ადამიანები და ამისთვის ყველა საშუალება გაგვაჩნია, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს თანამედროვე ლაბორატორიები, გვყავს ძალიან ძლიერი გუნდი, გვყავს ძალიან ძლიერი პროფესორ მასოებლები, რომლებსაც უკვე ბევრი წლის განმავლობაში ეს გამოცდილებები დაუგროვდათ. ბუნებრივია, მათ ესევე ისინი ჩართული არიან საკუთარ თავთან, რათა უამრავი ახალი უნარი მიიღონ, მათ შორის სემინარები, ტრენინგები, საერთაშორისო დონორები, ორგანიზაციები, ანუ ყველა ჩართული არის, რათა პროფესიული განათლება გახდეს უფრო მეტად მიმზიდველი, უფრო მეტად ახლოს მდგომი თითოეულ ადამიანთან. და ჩვენ ვამბობთ ძალიან ღიად და ძალიან თამამად, რომ დღეს ქვეყანაში დასაქმების ყველაზე მთავარი და ეკონომიკის განვითარების მთავარი ქვაკუთხედი გახლავთ პროფესიული განათლება. ამიტომ ყველა უნდა მიექციოს ამას ყურადღება, იმიტომ რომ უმაღლესი ტოპ მენეჯმენტი, როგორც ჩვენ ამას ვეძახეთ, ტოპ მენეჯმენტში არ არის ბევრი ადამიანი დასაქმებული და ესე არის მთელ მსოფლიოში, მაგრამ პროდუქციას, სივრცეს და დოულას და ეკონომიკას ქმნიან ადამიანები, რომლებიც არიან სპეციალისტები და კვალიფიციური ადამიანები. ბატონო მათე, ჩვენ ვცხოვრობთ ქვეყანაში, სადაც პარადოქსია, მაგრამ უმუშევრობის ჩვენებელი ძალიან მაღალია და ამავდროულად ამავე ქვეყანაში არსებობენ ორგანიზაციები და კომპანიები, რომლებიც ითხოვენ ადამიანებს და არ ყავთ სპეციალისტები, კადრები. სათხედავთ თქვენ ძირითად პრობლემას? ისევ მენტალური პრობლემაა თუ უბრალოდ ცნობიერების ამაღლება ჯერ კიდევ საჭიროა? ფიქრობ, რომ ეს არის არამხოლოდ არამედ არის ცნობიერება, ბუნებრივია, ინფორმაციის ნაკლებობა, ბიზნესსაც არ აქვს ინფორმაცია დამრწმუნებით. ძალიან ხშირ შემთხვევაში, ნუ განსაკუთრებით ალბათ რეგიონებს თუ ავიღებთ, საერთო სტატისტიკას თუ გადავხედავთ, ეს არის პრობლემა, რომ როგორც მოსახლეობა ვერ ფლობს ამ ინფორმაციას ბოლომდე, ესე ვერ ფლობს ამ ინფორმაციას დამსაქმებელი ბიზნესი. ამიტომ დღეს ძალიან ბევრმა ორგანიზაციამ, ასოციაციებმა დაიწყეს ამ თემაზე მუშაობა. ჩვენ ძალიან აქტიურად ვართ ჩართული ამ პროცესებში, რათა მივიტანოთ ეს ინფორმაცია ყველა ადამიანამდე. შესაბამისად, საზოგადოება, მედია ერთად უნდა ჩაერთოს ამ პროცესის დაძლევაში. ჩვენ ხო გვინდა, რომ ჩვენი ქვეყანა ეკონომიკურად იყოს ძლიერი და ყველა ადამიანი იყოს ბედნიერი, გამომდინარე კიდევ რომ მას ჰქონდეს სამსახური, მას ჰქონდეს საკუთარ თავის რეალიზების საშუალება და ამის რეალიზების საშუალების არსებობა ყოველდღიურად რა არის სხვადასხვა მიმართულებებში, იმიტომ რომ ძალიან ბევრი სხვადასხვა კომპანია არსებობს და ძალიან ბევრი მოთხოვნილება არსებობს ყველა მიმართულებით. მიუხედავად ლოკდაუნის, მიუხედავად პანდემიისა, არ შეჩერებულა მაგალითად მოთხოვნილება სანჟირო მიმართულებაზე და მშენებლობაზე და ნებისმიერი სამშენებლო მიმართულებების საჭიროებებს. გამომდინარე იქედა, რომ ინფრასტრუქტურულ ნაწილში გაიზარდა პროექტების რაოდენობა, როგორც საერთაშორისო, ისევე შიდა ეროვნულ სივრცეში და შესაბამისად მათ ჭირდებათ გაცილებით მეტი სპეციალისტი, რათა ეს პროექტები ათვისებული იყოს. შეიძლება არსებობდეს ძალიან დიდი პროექტები, მაგრამ იყო საჭიროება იმისა, რომ არარსებობის გამო, იმიტომ რომ სპეციალისტები არ აყავთ და კვალიფიციური ადამიანები, პროექტი თავის დროზე ვერ დასრულდეს, ანუ ვერ დასრულდეს ისეთი ხარისხით, როგორც უნდა იყოს. ამდენად ეს ჩართულობა უნდა იყოს განსაკუთრებულად მაღალი. ტურიზმი თქვენ იცით, რომ იყოს საოცრად განვითარებული და ძალიან მაღალ დონეზე. მიუხედავად პანდემიისა, არ ჩანს ნიშნები უკვე, რომ წელს შეიძლება ეს პრობლემა მეტნაკლებად უკვე დაძლეული იქნას და გაცოცხლდეს. ანუ თავიდან მოხდეს რეამინირება ყოველ ამისა და ვისურვებდი, რომ ეს ესე მოხდეს და ეს არის მნიშვნელოვანი ჩვენი ეკონომიკის განვითარებისთვის. და ესევე არმედა ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი მიმართულება, რომელიც არის ჩვენს მიმართულებაში, არის ინკლუზიური განათლება, ანუ შეშემოპირთა განათლება. და მე მინდა გითხრათ, რომ დღეს პროფესიულ განათლებაში შეშემოპირთა განათლების ხელმისაწვდომობა არის აბსოლუტურად მაღალი. და რატო ჩამოფლი რამოდენიმე მიმართულებას? ჩვენი საუბარის დრო ფაქტობრივად ამოიწურა და ბატონო, პირველი აუცილებლად მე დაიცოდნენ, ჩვენთან ეს სტიგმა აღარ არსებობს, ეს სტერიოტიპები არის დამსვლელი. ამიტომ მიუმართავ ყველას, მოგმართონ, მოვიდნენ ჩვენ მათ დავეხმარებით, შევარჩევინეთ პროფესიას. თუ საჭირო გახდა მომსახურებით ავტომობილით, როგორც დილით, ესევე კოლეჯში მოსვლამდე და კოლეჯიდან სახლში გადაადგილებისთვის, თუ საჭირო გახდა ჩვენ მათ დავუყვან დამატებით ჟესტიკულაციის პედაგოგს, მწვრთნელს, რომელიც ჭირდება დავუშვათ გადაადგილების სას
გასწავებლად და ასე შემდგომ, აუყვანთ სანიტარს თუ ამის საჭიროებას მოითხოვს და სოციალური მუშაკის დასვა იქნება, ანუ ყველაფერი კომფორტია იმისთვის, რომ ისწავლო. აბსოლუტურად ყველა სერვისი არის შეშემე პირთა განათლებისთვის, ჩვენ გვაქვს ძალიან ბევრი საინტერესო кейსი თითოეულ მათგანთან დაკავშირებით და უფრო მეტიც მე მინდა თქვა, რომ ჩვენ გვაქვს უამრავი საოცარი ესეთი წარმატების მაგალითები, რომელიც შეგვიძლია ვაჩვენოთ თელ სოფლიოს, არა მარტო ჩვენს ქვეყანას, იმიტომ რომ ამ ადამიანებმა შეძლეს შეუძლებელი, დღეს ისინი არიან წარმატებული ადამიანები და საკუთარი ნიჭით მისცეს მაგალითი ყველა ჩვენთაგანს და გვაძლევენ ყოველდღურად მაგალითს, როგორ უნდა დაინგრეს სტიგმა, როგორ უნდა გამოხვიდეს საზოგადოებაში, როგორ უნდა მიიღო განათლება და გახდეს ძალიან წარმატებული ადამიანი. ამიტომ ვთხოვ ყველას, რომ ეს კარჩაკეტილობის სისტემა დაავანგრიოთ, გამოვიდეთ და როგორც ვამბობთ ხოლმე, როცა აკაკუნებ კარებს გაგიღებენ ხოლმე და შესაბამისად ჩვენ დავართ, რომ ჩვენი კარი ყველასთვის ღია. აბსოლუტურად ყველასთვის ღია. ძალიან დიდი მადლობა ასეთ საინტერესო საუბრისთვის. ჩვენს ტელემაყურებელს მინდა შევახსენო, რომ საზოგადოებრივი კოლეჯი სპექტრის ხელმძღვანელი მათე ტაკიძე იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი, ჩვენ პროფესიული განათლების შესახებ საუბრობდით.